სულ მალე ეს უცხინარი წვრილფეხა პირუტყვი ქუჩაში ასე თავისუფლად ვეღარ ისეირნებს და თუ ისეირნებს, მერიის ზედამხედველობის სამსახური გადაიყვანს სადგომზე, რომელიც სპეციალურად გამოიყოფა. გორის საკრებულომ ქალაქის ტერიტორიაზე მსხვილფეხა და წვრილფეხა პირუტყვის ყოფნის წესი დაამტკიცა, რომლის მიხედვითაც ქალაქში პირუტყვის გადაადგილება იკრძალება. წესის დარღვევის შემთხვევაში, როგორც გითხარით, პირუტყვს ზედამხედველობის სამსახური სპეციალურ ადგილას გადაიყვანს, რომლის ფასიც 30 ლარი იქნება. დღიური მოვლა-პატრონობა მსხვილფეხა პირუტყვის შემთხვევაში 10 ლარი, ხოლო წვრილფეხა პირუტყვის მოვლისთვის 5 ლარი იქნება. იმ შემთხვევაში, თუ სპეციალურად გამოყოფილ ადგილას გადაყვანილი პირუტყვი დაიღუპება, ზარალს მერია 30 დღეში აუნაზღაურებს მესაკუთრეს. საინტერესოა, როგორ უნდა დადგინდეს მესაკუთრე. საკრებულოს მიერ დამტკიცებულ დადგენილებაში ესეც განსაზღვრულია. ვითარება ცოტა კომიკური და ცოტა ტრაგიკულია. სპეციალურ ადგილზე გადაყვანილი პირუტყვი მესაკუთრეს დაუბრუნდება იმ შემთხვევაში, თუ დადასტურდება მისი საკუთრების უფლება, ანუ სამი მოქალაქის მიერ ხელმოწერით დადასტურებული და სანოტარო წესის დამოწმებული წერილით. იმ შემთხვევაში, თუ პირუტყვის მესაკუთრე 30 დღის ვადაში არ გადაიხდის დაკისრებულ ჯარიმას და პირუტყვის მოვლა-პატრონობის ხარჯებს, პირუტყვის რეალიზება განხორციელდება, რაც ნიშნავს იმას, რომ მას დაკლავენ და სარეალიზაციო დახლზე გადაიტანენ. პროექტის ინიციატორი ქალაქის მერია კოტე თავზარაშვილს დღეს მთელ რიგ საკითხებთან დაკავშირებით კომენტარი არ გაუკეთებია. დუმილი არჩიეს მერიის სხვა თანამშრომლებმაც. საკრებულოს თავმჯდომარე კი საკითხს ასე ხსნის. ხშირად გინახიათ ჩვენს ქალაქში გაზონებში, რომ წავაწყდებით სხვილფეხა საქონელს. ამიტომ ის რეგულაციები და ის ჯარიმები უკვე აუცილებელია მიიღოს ქალაქმა, რომ იმ მოსახლემ თვითნებურად არ მოახდინოს კიდე ჩვენს ქალაქში ამ ქალაქში დაუშვებელი არის ამ აი ეს ქმედებები, რაც ხდებოდა. ჯარიმების ოდენობა არის. მე ზუსტად არ ვიცი, იმაში არის მითითებული. საინტერესო ის არის, თუ როგორ უნდა დაამტკიცოს მესაკუთრე წვრილფეხა პირუტყვის შემთხვევაში საკუთრება, ან რომელი IP იქნება პასუხისმგებელი პირუტყვის მოვლა-პატრონობაზე. დადგენილება ძალაში გამოქვეყნებისთანავე შევა.